მეცხრე არხის დათანხმებმა ჯგუფმა ქუთაისში პარლამენტის შენობის ჩამონგრეული კედლის გადაღება მოახერხა. დანგრეული ადმინისტრაციული შენობის ერთ-ერთი კედელი ნრევას მსხვერპლი მოყვა. ოფიციალური ინფორმაციით დაღუპულია მხოლოდ ერთი ადამიანი. დაშავებულების შესახებ ოფიციალური ინფორმაცია არ ვრცელდება. დღეს დილიდან კი სხვადასხვა საინფორმაციო სააგენტოების საშუალებებით გავრცელდა ინფორმაცია, რომ ტრაგედიის ადრილი პრეზიდენტმა მოინახულა. თვითმხილველები ყვებიან, რომ შემდეგ ის ქუთაისის ქუჩებში გიგა ბულგერიასთან და უფროს ვაჟთან ერთად წეერნობდა, თუმცა ამის ამსახველი ვიდეო და ფოტო მასალა არ არსებობს. მე მინდა ზუსტად აღწერო, რაც ჩემი თვალით ნახე. ეს არის პარლამენტის ახალი შენობის უკან მშენებარე ადმინისტრაციული შენობა, ნაგებობა, სამსართულიანი, კარკასული ტიპის, რომლის მშენებლობის დროსაც ეგრეთ წოდებულმა აპალუკამ ვერ გაუძლო ბეტონის სიმძიმეს და დაახლოებით 12-დან 15 მეტრის მონაკვეთი არის ჩაქცეული. და როგორც მე ამიხსნა და მე მინდა გითხრათ ბატონი გია თევდორაძის ნაამბობი ჩემზე, რომ ამ ჩაქცევას მოყვა ერთი ადამიანი 55 წლის ეს გვარად ნებიერიძე.